Kristestan ertat iko ori avazak. Ori avazaki iko. Ay bolu çıkarını da gelin. Kristestan ertat ori avazaki iko. A dito mitkharo boloshio ikneba mamghero to mer ragatsa fonograma moitana da etkoba gabedulobistvis eti sami chika kidevats han ara a chota lokebia katsitslebuli sheileba chaukakunas amchi boloshio amgherot erti ar damoitses dinamiki gamoitanot simghera its Kristestan ertat ori avazaki iqo jvartsmul ერთი ქრისტეს გმობდა ეუბნეოდა შენ თუ ქრისტე ხარ გადმოდი ჯვრიდან და ვირწმუნებ და მეორე ამბობდა შენ არც კი იცი რას ამბობ ჩვენ რაც დავაშავეთ შესაბამისად ვისჯებით იქ რატო არდიო მიაქცე ყურებ ამას კი არაფერი არ დაუშავებია წარმოიდგინე მთელი სამყარო ქრისტეს წინააღმდეგ არის და ავაზაკი ამბობს ეს არის ღმერთი, რომელსაც არაფერი დაუშავებია. ხათაშორის ქრისტეს შობასთან დაკავშირებით თუ გახსოვთ, ჰეროდე მეფერო დევნიდა და მართალმა იოსებმა და ყოვლადწმინდა ღვთისმშობელმა ეგვიპტეში წაიყვანეს ყრმა იესო. ხო გახსოვთ? ეგვიპტეში რო წაიყვანეს იოსები და ღვთისმშობელი და ყრმა იესო და იაკობი კიდე უფროსი ვაჟი იოსებისა და როდესაც წაიყვანეს გზაში ავაზაკები დაესხნენ თავს. და უნდა გაძარცვონ მოკლედ ესენი და მივიდა ამ ავაზაკთა მეთაური ატამანი მათი უფროსი და შეხედა ამ ყრმას და თქვა რომ აი ჩვენ რო გაგვიგონიაო რომ ღმერთი ადამიანად უნდა მოვიდესო ის თუ ადამიანად მოვიდაო ამაზე მშვენიერი მაინც არ იქნებაო. გესმით რა თქვა? ყრმა იესოზე თქვა, რომელიც მართლაც ადამიანად მოსული ღმერთი იყო. და იმ ავაზაკებს ხელი ააღებინა ამათ გაძარცვაზე და ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს უთქვამს იქ იმ ავაზაკისთვის, რომ ჩემი ძეო ამისთვის გადაგიხდი სიკეთით. და სწორედ მარჯვნივ ჯვარცმული ავაზაკი იყო ის ავაზაკი, რომელმაც ეს გააკეთა. გარდამოცემა ამას ამბობს. ანუ ნახეთ, ის კეთილგონიერი ავაზაკი რო ჰქვია, მარტო აქ ჯარზე კი არ გამოჩნდა. იქაც გამოიჩინა თავისი კეთილგონიერება. როდესაც ყრმა იესოში განდევნილში მან ადამიანად მოსული ღმერთი ამოიცნა. ეს საოცარი ისტორია. და ნახეთ, აქაც ამბობს, რომ მომიხსენე უფალო, ოდეს მოხვიდეს უფევითა შენთა, იმდენად თავმდაბალია, ჯვარცმულია. არც გმობს, არც არავის განიკითხავს, არამედ მხოლოდ თავის წოდებს აბრალებს იმ ტანჯას, რაც შეემთხვა. და უფალი ეუბნება, დღესვე ჩემთან იქნები სამოთხეში. ნახეთ რა საოცარი ამბავი. და პირველი სწორედ ის ავაზაკი შევიდა სამოთხეში, იმიტომ რომ ჯვარცმით გაიხსნა კარი სასუფეველის. ადამისა და ევას შეცოდებით დაიხშო კარი სასუფეველისა, ისინი გამოიდევნენ. და ავაზაკ და ქრისტეს ჯვარცმით გაიხსნა კარი სასუფეველის. და პირველი სწორედ ავაზაკი შევიდა იქ. ამიტომაც მოდი ერთ პატარა რაღაცასაც ვიტყვი და ამითი მე აღარ გადაგლი. ამიტომაც დღეს რო ჩვენ ვიღაცას განვიკითხავთ, ვიღაც ავაზაკობს, ვიღაც ქურდობს, არ ვარ გარც ავაზაკობა, არც ქურდობა, არც ლოთობა, არც ნარკომანობა, არც სხვა ნებისმიერი უწმინდურობა, მაგრამ შენ ვერავის ვერ განიკითხავ. ყველას აქვს გადარჩენის შანსი. შესაძლებლობა ყველას აქვს. და შეიძლება ისე აღმოჩნდეს, რომ ის ცხონდეს და ჩვენ რომელიც იმას განვიკითხავთ, კაცმა არ იცი სად აღმოჩნდა. ამიტომ არავის არ უნდა გამოუწეროთ წინასწარ არაფერი. ყველას თავისი თავი აბარია მხოლოდ.